გაგიგია თუ არა სასულიერო პირების მიერ ბიზნესის ფლობის შესახებ? კი, ბევრჯერ. აი მაგალითად ერთ-ერთი ჭორი იყო, აი მაშინ ვის რა ბიზნესი გააჩნია? ამბობენ, რომ ვიღაცას ავტომობილების ბიზნესი გააჩნია, ამბობენ, რომ ვიღაცას სიგარეტის ბიზნესი გააჩნია, ამბობენ. ანუ ის მსმენია და გამიგია, რაც ყველა ჩვენგანს. ერთ-ერთი ჭორი თუ სიმართლე, არ ვიცი, ჩვენთან გავრცელდა სამეგრელოში, ჩვენთან ანაკლიაში ტარდებოდა პირველი იყო მუსიკალური ფესტივალი კაზანტი. თავიდან ერქვა მაგას კაზანტიპი. ხო და ამ კაზანტიპზე რადგან იყო ამორალური მაგ დროს მამაოების პროტესტი გამოიწვია ამ ფესტივალმა. მაგრამ მას შემდეგ რაც ფესტივალზე დაუშვეს წყალი სნო, ხო? მე მგონი მეორე დღესვე უკვე შეწყდა მამაოების პროტესტი. იცით რა არის? მე იმას ხო ლობირებას ხო არ უწევენ სნოს. ესეც არ მაინტერესებს, იცით რატო?